გამარჯობა ბავშვებო. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ყველანი ძალიან კარგები ხართ, ძალიან ლამაზები ხართ და იმედია, რომ კარგ დროს გავატარებთ ერთად, ხო? კარგი. მე ვარ ნიკუშა კუჭავა, მე ვარ მსახიობი, ალბათ ზოგმა იცი, ზოგმა არა. შენ იცი ხო, შემოვიდი თუ არა ერთ-ერთი სერიალიდან, ჩემი ფოფოფო გააკეთე, ხო? ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნოა. ალბათ უკვე იცით ყველამ, დღეს ჩვენ შევეცდებით რამოდენიმე თავი წავიკითხოთ. ტომ სოიერი, მარკ ტვენის, ხო? მე არ დავიწყებ თავიდანვე კითხვას, ხო, რაღაცები აი მონიშნული არის. თავიდანვე არ დავიწყებ ამის საკითხვას. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან დაგაინტერესებთ თქვენ ეს ამბავი, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო ამბავია, მე საკითხული მაქვს და ძალიან მიყვარდა, არა მარტო მარკ ტვენის, არა მარტო ტომ სოიერის თავგადასავალი მაქვს. ტომ სოიერის ძალიან ახლო მეგობარი იყო ჰეკლბერი ფინი, ხო? ფაქტიურად მეორე ტომი ვით არის ჰეკლბერის თავგადასავალი. და სხვათა შორის რატომღაც მე ის უფრო მომეწონა ვიდრე ჰეკლბერი პერსონაჟი, ჰეკლბერი ფინი უფრო მომწონდა ვიდრე ტომ სოიერი. კარგი, ბევრი აღარ გავაგრძელოთ და დავიწყოთ კითხვა, ხო? ესე იგი დავიწყოთ კითხვას, დავიწყებ აი მესამე თავიდან, ხო? ეს მონიშნული მაქვს, ძალიან კარგი ამბავია. მინდა გითხრათ. თუ ძალიან დაიღლებით, შეგვიძლია ნებისმიერ დროს გავჩერდეთ, ვილაპარაკოთ და მე ისევ გავაგრძელოთ, ხო? შევთანხმდით? კარგი, შევთანხმდით. ეს უკვე მესამე თავია. მე თქვენ რო წაიკითხავთ ყველანი, შეგეძლიათ გამოტოვოთ კიდეც ეგ თავი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, კარგად გამახსოვრებათ ყველას, ხო? კარგი, დავიწყეთ. ტომი უკანა ოთახის ღია ფანჯარასთან მიმჯდა, დეიდა პოლის წარუდგა. დეიდა პოლი არის, ვინც არ იცით, გეტყვით შენ ალბათ, იცი ვინ არის დეიდა პოლი? შენ უთხარი, აბა. ტომის დეიდა, ხო, დეიდა პოლი არის ტომის დეიდა. კაი. აჰა, ეს მყუდრო ოთახი ერთდროულად საძინებელიც იყო, სასტუმროც, სასადილოცა და კაბინეტიც. საფხულის სამო ჰაერსა და მყუდროებას, ყვავილთა სურნელსა და ფუტკრების ძილისმომგვრელ ზუზუნს თავისი ზეგავლენა მოეხდინა. დეიდა პოლი თვლემდა საქსოვით ხელში. მისი ერთადერთი თანამოსაუბრე კატაც ყვინთავდა მის კალთაში. დეიდა სათვალე შუბლზევით ჭაღარათმაზე აეტანა და იფიქრა, ტომმა ალბათ უკვე დიდი ხანია სამუშაო მიატოვა და საკვირველია ასე უშიშროდ როგორ მოდის სასჯელის მისაღებადო. ესე იგი, ახლა გეტყვით რა ხდება. ტომი იყო დასჯილი, არ უშვებდნენ გარეთ, იმიტომ რომ ტომ სოიერი იყო ძალიან ცელკი ბიჭი. ხო, კარგი ბიჭი იყო ძალიან, მაგრამ ცელკი. და დეიდა პოლიმ დაავალა, რომ შეეღება ღობე. სახლის ღობე. იცი ხო ეს თავი? ძალიან კარგი, გავიხსენოთ მე და შენ მაშინ. მაშინ ხო, ნუ დაავალა, რომ შეეღება ღობე. დავალოთ არ გახსოვს, ხო? მე როგორც მახსოვს, ტომ მე ეს ყველაფერი გააკეთებინა სხვას. გაუცვალა. თუ არ ვწდები ხოჭოაჩუქა, ხო? ხოჭოაჩუქა შენ გააკეთე, ჩვენს მაგურად საქმე და ხოჭოს გაქვს, თუ ობობააჩუქა, თუ მკვდარი ვირთხა, თუ რაღაც ისეთია. აჩუქა. რო წაიკითხავთ, მე გა მულტ ტომი და ჯერი? ხოჭახ, ჩემო კარგო. ეგ სხვა ტომია. იქ ტომი კატა, აქ ტომი ბიჭია, პატარა ბიჭუნა. ხუჭუჭაც და ძალიან სიმპათიური და ძალიან მომხიბლელი. ხო? ტომი და ჯერი მეც ვიცი. კარგი, გავაგრძელოთ, ხო? ანუ არის აი ამ ღობეზე საუბარი ახლა. ღობე უნდა შეეღება თეთრად. ტომი ეკითხება ახლა დეიდას. დეიდა, ახლა შეიძლება სათამაშოდ წავიდე? როგორ, საქმე რამდენი გააკეთე? სულ მზად არის. ტომ ნუცრუობ ხომიც, ამას ვერ ვიტან. არ ცრუობ, სულ მზად არის. დეიდა პოლი დაეჭდა, წამოდგა და წავიდა შესამოწმებლად. ტომის სიტყვები 20%-იდაც რომ გამართლებულიყო, მოხარული იქნებოდა. როდესაც დარწმუნდა მესერი მართლაც თავიდან ბოლომდე გათეთრებული იყო, კირი რამდენჯერმე ჰქონდა წასმული, თანაც სკლად. მიწასაც კი ეტყობოდა თეთრად გავლებული კირის ზოლი, მის გაკვირვება საზღვარი არ ჰქონდა. არ მეგონა სიმართლე უნდა ითქვას ტომ, მუშაობა შეგიძლია თუ კი მოინდომებ. აქ მოხუცმა ქება შეარბილა, რომ გადაჭარბებული არ მოსლოდა, მაგრამ ვაი რომ მუშაობის სურვილი იშვიათად გაქვს. ახლა კი წადი ითამაშე, მხოლოდ შინ დროზე დაბრუნდი, თორემ ხომ იცი. მოხუცი ისე აღტაცებული იყო ტომის საქმიანობით, რომ წაიყვანა საკუჭნაოში, ამოურჩია საუკეთესო ვაშლი და თან ჭკუის დარიგებას მოყვა. თუ რაოდენ ძვირფასია ჯილდო, როცა პატიოსანი და კეთილ სინდისიერი შრომით არის დამსახურებელი. და სანამ იგი თავის მჭერმეტყველება საღთოს ჯულიდან ამოკითხული სიტყვებით აგვირგვინებდა, ტომმა მოასწრო ერთი ტკბილი კვერის აწაბნა. ტომი ხტუნვახტუნვით გავარდა ეზოში. თვალი მოკრა სიდს, რომელიც გარეთა კიბით ადიოდა ზედა სართულზე. აი ეს სიდია მისი მეგობარი, სახელი აღარ მახსოვდა. მე მგონი სიდს შეაღებინა ის ღობე.
სიდი გარეთაკებით ადიოდა ზედა სართულზე. მიწის გოროხები ირგვლივ ბლომად ეყარა და უცებ ისე სიტყვასავით დაუშინა სიც, რომ ირგვლივ მტრის კორიანტელი დააყენა. ვიდრე დეიდაპოლი მოსაშველებლად მოვიდოდა 5-6 ყუმბარა მის მიზანში ამოღებულს, ხოლო ტომი კატასავით გადაცოცდა მესერზე და მიიმალა. ეზოს ჭიშკარიც ჰქონდა, მაგრამ როგორც წესი ჩვენს გმირს არ უყვარდა დროის დაკარგვა. ანუ ჭიშკრიდან არასდროს არ გადიოდა, ახტებოდა ხოლმე მესერს, ხო ღობეს. ახლა გულს მოიფინა, რადგანაც სიც ანგარიში გაუსწორა გამცემლობისთვის. დეიდაპოლის შავი ძაფის ამბავი გააგებინა. შავი ძაფი მოპარა ტომმა დეიდაპოლის და ამ სიდმა ჩაუშვა მერე ეს ტომი. ტომი გარეთ გავიდა, შემოვარა სახლს, გაუხვია ტალახიან შესახვევში და დეიდაპოლის ბოსელს გაუსწორდა. აქ მას დაჭერისა და დასჯის შიში აღარ ჰქონდა. გაემართა სოფლის მოედნისაკენ, სადაც წინასწარი შეთანხმებით თავი უნდა მოეყარა საბრძოლოდ ბიჭების ორ სამხედრო გუნდს, უნდა ეჩხუბათ ანუ. ერთ არმიას ტომი მეთაურობდა, ხედარ თავარი თვითონ როდიკი კადრულობდა ხელჩართულ ბრძოლას. ეს უფრო წვრილფეხობას შეეფერებოდა, მაგრამ ბრძოლას კი ხელმძღვანელობდნენ. იდგნენ პატარა სერძე და თავიანთი ადიუტანტების საშუალებით ბრძანებებს იძლეოდნენ. ხანგრძლივი და სასტიკი ბრძოლის შემდეგ ტომის არმიამ გაიმარჯვა. ანუ იჩხუბეს ბიჭებმა რა, ერთი გუნდი იყო და მეორე გუნდი, ხო? ხო, მიხვდით ყველამ, გაიგეთ? თქვენ გაიგეთ გასაგები. ტომმა იმ სახს რომ ჩაუვარა, სადაც მისი მეგობარი ჯეფი ცხოვრობდა ბაღში, თვალი მოკრა უცნობ ცისფერთვალება გოგონას, რომელსაც ოქროსმერი ტბა ბეჭებზე ორნაწნავად ეყარა. თეთრი საზაფხულო კაბა ეცვა და არშია შემოვლებული ბიკინი უჩანდა. უი, ეს რაღაც არ მახსოვდა მე. კარგი. დიდების შარავანდედით მოსილმა გმირმა მარცხი განიცადა ტყვიის უსროლელად, ვინმე ემი ლორენსი უმალ ისე წაიშალა მისი მეხსიერებიდან, რომ კვალიც არ დაუტოვები. ანუ ეს გოგო რა დაინახა ბავშვებო, იმდენად მოეწონა, რომ წინას თავის შეყვარებული დაავიწყდა. ამას აქში ხდება ხოლმე ეგეთი რაღაცები, მაგრამ მარტო ამას აქში ალბათ. ანუ ემი ლორენსი დაავიწყდაო. ადრე თუ ოგონა თავდავიწყებით უყვარდა, ახლა დარწმუნდა, რომ ეს მხოლოდ დროებითი გატაცება იყო. რამდენიმე თვის განმავლობაში ცდილობდა მისი გულის მონადირებას, მხოლოდ ერთი კვირა თუ იქნებოდა, რაც ემი სიყვარულში გამოუტყდა, მხოლოდ 7 ხანმოკლე დღე იყო, იგი ყველაზე ამაყიდა მშვენიერი. ახლა ერთი წუთი და ისე ამოიღო გულიდან, გეგონებად უცხო სტუმარის წვევია ცოტა ხნი და ისევ წასულაო. ტომი ჩუმად ტკებოდა ამ ახალი ანგელოზის წკერით, სანამ დაინახა, რომ ანგელოზმაც შეამჩნია. ახლა კი თავი მოიკატუნა, ვითომ არც კი ხედავდა იმ გოგონას და დაიწყო სულელური ჯამბაზობა, როგორც შვევიათ ხოლმე ბიჭებს, როცა უნდათ თავი მოაწონონ. ასე გავიდა ცოტაოდენი დრო, უცებ თავბრუდამხვევი ვარჯიშით ქართულს მოეჩვინა, რომ გოგონამ ზურგი შეაქცია, სახლისაკენ წავიდა. ტომი მოწყენილი მიუახლოვდა მესერს, იმედი ჰქონდა გოგონა ბაღში ცოტახანს შეიცდიდა, ის მართლაც შეჩერდა კიბის საფეხურზე, შემდეგ კი კარს მიაშურა. ტომმა ღრმა დამოიახვრა, როცა გოგონამ ზღურბლზე შედგა ფეხი, მაგრამ უცებ სახე გაუფრთხინდა. ვიდრე კარს მიეფარებოდა, გოგონამ უკან მოიხედა და იასამფერა. უკაცრავად იასამფერა არ ვიცი რა არის. ვინ იცის რა არის იასამფერა? ყვავილი? არ ვიცი. არ ვიცი რა არის იასამფერა, უკაცრავად ბავშვო. არა, იასამფერა გადმოუგდო ამ გოგონამ ტომს, გადმოუგდო ეს იასამფერა და კარგით, მოდი დავამთავროთ ეს თავი და მე გავარკვიოთ უფროსებს, ვკითხოთ რა არის იასამფერა, მე ძალიან მაინტერესებს. ანუ ნახოთ Google-ში. გაი. ბიჭი გაექანა, გაჩერდა ორიოდა ნაბიჯის დაშორებით, თვალი მოიჩერდილა და ქუჩას მიაჩერდა, თითქოს შორს რაღაც საინტერესო სანახავი გამოჩდაო. შემდეგ დასწრდა ჩალას, თავი უკან გადასწია და ცდილობდა ცხვირზე დაემაგრებინა. ამისთანავე ოინებით თანდათან მიუახლოვდა სასურველ ყვავილს. აი ყვავილი ყოფილა, ხედავთ? დაადო შიშველი ფეხი, მოხერხებულად ამოვიდო თითებშუა და ცალ ფეხზე ხტუნვა ხტუნვით გაუხვია კუთხეში თავისი საუნჯით. მხოლოდ წუთით მიიმალა, ვიდრე ყვავილს უბეში ჩაიგდებდა გულთან ახლოს, ანუ უკეთ კუჩთან, რადგან ტომი ანატომიის ცოდნაზე უკაცრავად ბრძანდებოდა. მერე ისე უკან დაბრუნდა და საღამომდე მესერს არ მოშორებია, ხან რას აკეთებდა, ხან რას, მაგრამ გოგონა აღარ გამოჩენილა. ტომი თავს ინუგეშებდა, გოგონა ალბათ საიდანაც უთვალთვალებს ჩემს გულმოდგინებასო. ბოლოს უხალისოდ გაეშურა შინისკენ, თავში 1000 საოცნებო ფიქრი უტრიალებდა. ტომი ვახშმობისას ისე იყო აგზნებული, რომ დეიდას უკვირდა რა დაემართა ამ ბავშვო. დეიდამ სასტიკად დატუკსა სიდის ცემისთვის, მაგრამ მას აინუნშიც არ ჩაუგდია. ტომი ეცადა დეიდისთვის ცხვირწინა ეცოცებინა შაქარი, რაზედაც ხელები აუწვეს, მაგრამ მაინც არ წყენია. მხოლოდ ეს თქვა: დეიდა სიც რატომ არ ცემთ შაქრის ქურდობისთვის? სიდი არასოდეს თავს არ მაბეზრებს, შენ კი რომ არ გიშლიდი შაქარს მთლად გააჩანაგებდი. დეიდა სამზარეულოში გავიდა, სიდი გახარებული იყო, რომ დაუსჯელი დარჩა და იმ წამსვე საშაქრეს წაატანა ხელი, თითქოს ტომის გაღიზიანება უნდოდაო. ეს კი მეტის მეტი იყო, მაგრამ საშაქრე ხელიდან გაუცურდა, დაეცა ძირს და დაიმსხვრა.
ტომი სიხარულს საზღვარი არ ქონდა, მაგრამ ხმას არ იღებდა. გადაწყვიტა გაჩუმებულიყო, ვიდრე დეიდა არ კითხავდა, ვინ გატეხაო. აი მაშინ კი იტყოდა სიმართლეს. ნებიერს მოხვდებოდა და ამას რა სჯობდა. ისე უსაზღვრო იყო გახარებული, რომ თავს ზლივს იკავებდა. როცა დეიდა შემოვიდა, შეჩერდა ნამსხვრევებთან და სათვალეს ზემოდან მრიცხანედ გადმოხედა, ახლა იქნება სეირი, გაიფიქრა ტომმა, მაგრამ ერთი წამი და თვითონ გაიშლა ართა იატაკზე. გააფთრებულმა მოხუცმა კვლავ მოუღერა ღონიერი ხალი დასარტყმელად, როცა ტომმა ტირილი წაილაპარაკა. მოიცადეთ, მე რაზე მცემ, ციდმა გატეხა საშაქრე, მე ხომ არა. დეიდას პირკატა ეცა. პირკატა ეცა ძალიან მაგარია. პირკატა ეცა, ნუ ელდა ეცაო ალბათ ეგ გულისხმეს. დეიდას პირკატა ეცა. მკლავი ჰაერში გაუშეშდა. ტომი მონანიებას ელოდა, მაგრამ როცა მეტყველების უნარი დაუბრუნდა, მოხუცმა თქვა: "სულ ერთია ვფიქრობ არც შენ მოგხვდა უდანაშაულოდ. ალბათ ჩემი აქ არ ყოფნის დროს შენს დააშავებდი რამესო." მოხუც მაინც ქეჯდა დაუწყო სინდისმა. უნდოდა ტკბილი და საალერსო სიტყვა ეთქვა, მაგრამ იფიქრა: "ამას ისე გაიგებენ, თითქოს ჩემი დანაშაული ვაღიარე. ეს კი დისციპლინას არ შეფერისო." ასე რომ ხმა აღარ ამოუღია და გულდამძიმებულმა განაგრძო თავისი საქმე. ტომმა იცოდა დეიდა გულში ნანობდა და მზად იყო ფეხებიც დაეკოცნა მისთვის. ამით იგი პირქუშად ტკებებოდა, ამას არაფრად ჩააგდებს, არც კი შეიმჩნევს. ზოგჯერ გრძნობდა თვალცრემლიანი დეიდა ალერსიანად გადმოხედავდა, მაგრამ არც ეს უნდოდა შეემჩნია. წარმოიდგინა, ვითომ სიკვდილის პირზეა. დეიდას თავი დაუხრია და ტომს თხოს პატიებას. ტომი გადაბრუნდება კედლისკენ და უხმოდ კვდება. ნეტავ რა მოუვა მაშინ დეიდას. ახლა წარმოიდგინა, ვითომ დინარიდან ამოათრიეს, მკვდარი და ამოასვენეს. ხუჭუჩა თმა სველი აქვს, ხელები მოზდუნებია, გული აღარ უცემს. როგორ დაეკონება დეიდა მის ცხედარს, ცრემლები ღაპაღუპით წამოუვა, ხოლო ბაგენი ღმერთ შევადრებიან დაუბრუნოს მას თავისი ბიჭუნა და არასოდეს აღარ აწყენებს უმიზეზოდ. გაკვეთლებული და გაყინული ტომი კი ვეღარაფერს იგრძნობს. საწყალი პატარა ტანჯული ბიჭის წვალება დასრულდება. ტომს გულისია უჩუქდა, რომ გულსაკლავის ურათების წარმოდგენით, რომ ბოღმა მკინაღამ დააღრჩო. თვალში ცრემლი აუციმცინა და დახამხამების დროს წვეთ-წვეთად ჩამოუგორდა. თავისთავად თვითონ შეეცოდა მერე რა ეს ყველაფერი რო წარმოიდგინა, თავისთავად შეეცოდა თვითონ. თავისი უბედურებით ისე ტკბებოდა, რომ რაიმე მიწიერ სიხარულსა და მხიარულებაზე ფიქრიც კი არ უნდოდა. ამიტომ, როდესაც მისი ბიძაშვილი მერი სიხარულით გაცისკროვნებული ოთახში ხტუნვა-ხტუნვით და სიმღერით შევიდა, აქაო და სოფელში გატარებული გრძელი კვირის შემდეგ შინ დაუბრუნდიო, ტომი ადგა და მოწყენილი გავიდა მეორე კარიდან. ის ყველას გაურბოდა და ეძებდა ისეთ მიყრუებულ და მოწყენილ ადგილს, როგორც მისი გული იყო. მალე ტიუმა მიიზიდა, ჩამოჯდა მის კიდეზე და მდინარეს პირქუშ სივრცეს გახედა. ერთი ფიქრიღა დაუფლებოდა, დამხრჩვალიყო უმალ, უწვალებად, ისე რომ არ დამორჩილებოდა ბუნების მძიმე კანონს. მერე ყვავილი მოაგონდა, ამოიღო ჯიბიდან უკვე დამჭკნარი და გაქელილი. დაახლოებით 10-ის ნახევარზე თუ 10 საათზე უკაცრიელი ქუჩით იმ სახლისკენ გაემართა, სადაც მისი სატაყვანებელი უცნობი გოგონა ცხოვრობდა. ეს ყვავილზე გაახსენდა ის გოგონა. წუთით შეჩერდა და ყური მიუგდო. ირგლი მყუდროებას უფევდა. მეორე სართულზე ფანჯრის ფარდას სანთლის ბუნდოვანი სინათლე ეცემოდა. იქნებ სწორედ იქ არის უცნობი ლამაზი გოგო. ხობეზე გადაცოცდა ბუჩქებში ფრთხილად გაიკვლია გზა და გაჩერდა ფანჯრის ძირას. დიდხანს იცქირებოდა ზემოთ აღელვებული, შემდეგ კი ზურგზე დაწვა ფანჯრის ქვეშ, გულზე ხელები დაიკრიფა და თავისი გასაცოდავებული დამჭკნარი ყვავილი ბაგრად მიიხუტა. აი ასე მოკვდება ღიაცის ქვეშ ციუ, მიუსაფარ წუთი სოფელში. არავინ გაუწვის მეგობრულ ხელს, რათა მომაკვდავს ჭირი სოფლის წვეთები შეაშროს შუბლზე. არავისი ალერსიანის სახე არ დაიხრება მისკენ სიბრალულით, როცა სიკვდილის წუთი დაუდგება. აი ასეც დაინახავს იგი, როცა გათენდება მხიარული დილა და ფანჯიდან გადმოიხედავს, მაგრამ ნუ თუ ერთ ცრემლს მაინც არ დააფქვს მის საბრალო უსულო გვამს, უთუ მის გულს სუსტი ოხრა მაინც არ აღმოხდება იმის გამო, რომ ასე უდროოდ დაიღუპა ახალგაზრდა სიცოცხლე, ასე უხეშად გაქელილი, ასე ნაადრევად მოცელილი სიკვდილის მიერ. ფანჯარა გაიღო მსახური ქალის მკივანა ხმამ შებღალა ღამის მყუდროებოდა და წყალი ნიაღვარებით გადმოეშვა მიწაზე გარტყმული წამებულის ნეშტს. ანუ გაბრაზდა ეს ვიღაც ქალი და გადაასხა ტომს ფანჯიდან წყალი. ჩვენი გმირი კინაღამ გაიგუდა და ფრუტუნით ფეხზე წამოიჭრა. ჰაერში ტყვიასავით რაღაცამ გაიზუზუნა, ზედაც ხმადაბალი გინება მოყვა და ფანჯარა ნამსხროებად იქცა. მომცრო ტანის ზლივს შესამჩნევი არსება ღობეზე გადაძრო და სიბნელეში მიიმალა. ფანჯარაც გაუტეხა, ხო? ცოტა ხნის შემდეგ, როცა გახთილი ტომი ქონის სანთლის შუგზე ათვალიერა თავის გაწოწულ ტანისამოს, სიც გაეღვიძა, მაგრამ თუ აქამომდე რაიმე განზრახვა ჰქონდა ტომისთვის საყვედური ეთქვა ძველი ამბების გამო, ახლა გადაიფიქრა. ისეთი მრისხანე გამოხადვა იგრძნო, რომ გადაიფიქრა. ტომი დაწვა, ლოცვით თავი არ შეუწუხებია, სიდმა დაიმახსოვრა ეს დაუდევრობა. აი ეს იყო ესეთი მესამე თავი. ასე ხომ ხშირად ხდება, რაც უფრო გაუმართლებელი და სულელურია რომელიმე შემორჩენილი ადათი, მით უფრო ძნელია მისი აღმოფხვრა. ამის შემდეგ ვრდელი ლოცვას შეუდგა, მეტად კარგი ლოცვა იყო დიდ სულოვანი გულუხვი.
დაისმა კაბების შრიალი ლოცვის დროს ფეხზე მდგარი მრევლი ისევ მერხებზე ჩამოჯდა. უცებ მას მოაგონდა როგორი საუნჯეედო ჯიბეში და საჩქაროდ ამოიღო. ეს იყო დიდი შავი ხოჭო, ღონიერი ყმებით, ხოჭო მკბენარა, როგორც მას უწოდებდა ტომი. ყოველ სამშაბათ საღამოს 8-ზე. ზღაპრები ყველასთვის.